თუ ადამიანმა ირწმუნა ქრისტეს ღმერთობა, მასთან შედარებით ყველაფერი ამაოა. და ეს ნიშნავს იმას, რომ არაფერი წინარ უნდა დავაყენოთ მას ეწე ხშირად მithქვას ხოლმე თქვენთვის, რომ აი უნდა ახსენებდე საკუთარ თავს დილას, საღამოს, შუადღისას, ყოველ წამს ახსენებდე, რომ ქრისტეს ღმერთობის მწამს. გესმით, ეს იმხელა ბედნიერებაა, რომ ამასთან შედარებით არაფერს ნიშნავს. სიკვდილიც კი არაფერი არ არის ამასთან შედარებით. ეს იმხელა ბედნიერება გვაქვს ჩვენ. ამას მუდამ უნდა ვახსენებდეთ თავს, აი რომ თავიდან ვთქვი, რომ ადამიანს უნდა უხაროდეს, ჩვენი სიხარულის მიზეზი ეს არის, რომ ქრისტე არის ღმერთი და თან შორს კი არ არის საძიებელი, ჩემშია. ეს საკმარისი მიზეზი უნდა იყოს იმისათვის, რომ იყოთ ბედნიერნი და რომ გეკითხებით ხოლმე, როცა მოდიხართ ხანდახან ესე ყურებ ჩამოყრილი გეუნებით, რატომ არა ხარ ბედნიერი, ამიტომ გეუნებით. იმიტომ რომ ქრისტიანი არაბედნიერი ქრისტიანი არ არსებობს. ყველა ქრისტიანი ბედნიერი უნდა იყოს, თუ ის ნამდვილი ქრისტიანია. და კვლავ აგზელებს პავლე მოციქული. ბევრი რამე წავაგე ამისათვის და ყველაფერი ნაგვად, ნახეთ რას ამბობს, ყველაფერი ნაგვად მიმაჩნია, რათა შევიძინო იესო ქრისტე. ხელიდან არ გაუშვა, გულიდან არ გაუშვა, არ დავკარგო, მაგრად მეპყრას. იმიტომ რომ ეს დინამიური პროცესია ქრისტესადმი რწმენა. აგე პეტრე მოციქული პირდაპირ მეუნება, რომ იწყება არის სანთელის მდგომარეობაში ეს რწმენა და მზეთ უნდა გადაიქცეს. და ჩვენ ახლა აბა ვანათებთ, არც ერთი არ ვანათებ. და შეიძლება რომ არ ვანათებდე. შეიძლება რომ ჩემთვის ვიყო, არ შეიძლება. და რატომ? იმიტომ რომ უფლის ცნებაა. იყავით ნათელი ამას ოფლისა და ისე ბრწყინავდეს ნათელი თქვენი გახსოვთ ეს სიტყვები, ხო რამ ნათელს ადამიანები ხედავდნენ, გძნობდნენ, განიცდიდნენ და მათაც ღმერთის დიდება უნდებოდეთ. ეს არის ვალდებულება, ანუ შენ გინდა თქვა ეს შენი სანთელი რომელიც აგინთო ღმერთმა გულში, გინდა ბზედ გადააქციო, გინდა არ გადააქციო, არ გამოვა ესე. ამიტომ არის ხოლმე რომ აი ამასაც ვამბობთ ხოლმე ხშირად, რომ ძალიან ხშირად ჩვენ ეკლესიაში კი ვართ, მაგრამ ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება არ ემთხვევა სახარებას. და ეს გიგზნობა ხოლმე ყოველ საუბარზე და აღსარების დროს მოდიხართ და რაღაც პრობლემით მოდიხართ და ამ პრობლემაში იგულისხმებოდეს თქვენი აზრით უნდა რომ თქვენ ქრისტიანები ხართ და მე გეუბნებით რომ არა ხარ ქრისტიანები, იმიტომ რომ შენ ამ პრობლემას როგორც ხედავ, ამ პრობლემიდან გამოსავალი როგორც გინდა, რა მიზნებიც გაქვს, რა ინტერესებიც გაქვს და ასე შემდეგ, საერთოდ არ არის თანხვედრაში სახარებასთან. სახარება საერთოდ სხვა რამეს გთხოვს, ეს ხო გამოცხადებაა და მათ შორის აი ამას გთხოვს, რომ ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ ჩვენ შინაგანად ვანათებდეთ.